Magasal mübit diyeceğiz. Msakhiyo bi anibe bi aromalit sotakhnis in dede gaxta sosialur kselşi pot oeb sakoqnab sromla biz dede şulu biz emociyasa da silamazes kadmosems. Albat abda ubdat davzar. Darz mne buli bar bev sar magizanibat. Tumsa uprom goni arom magizanibat. Magram sak utar tav sargam uudgdabit. Medzalian momdons. Olaze sao cari ramari slaktatsiya. Raz upal magua çukada dan martla lamaziya darav. Ձեր սոցիալურ քսելში Ani Bebia. Պատარა Ջերիանի Bebias და Ილო Beroshvili-ს პირველი საერთო შვილია. Შეიძლება ახლაც ვერ ვაცნობიერებ, არ ვიცი, ბავშვი რომ გაჩნდა, მერეც ვერ ვაცნობიერებდი. Ჯერ შოკურ მდგომარეობაში ვიყავი, ისტერიკები მჭირდა, სულ ტიროდი. Მისი მოვლის ძალიან მეშინოდა. Ახლა ნელ-ნელა უკვე ვაცნობიერებ, ჯერი 6 თვის არის. Მეც და ბავშვიც თავს ძალიან კარგად ვგრძნობთ და აზრზეც მოვედით. Მას მერე დედობის პასუხისგებლობას უკეთ ვაცნობიერებ. Ამბობს კვირის პალიტრასთან ინტერვიუში Ani Bebia. Მსახიობებს ვაჟი 5 ივლისს შეეძინათ. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.